Zaral, Stikis შედეგად დაზარალდა თიანეთის რაიონის 6 საკრებულო. 6 საკრებულო დაზარალდა, ძირითადად ზარალი მიადგა სასოფლო სამეურნეო სავარგულებს, მდინარეები გადმოვარდა და ფაქტიურად მოსახლეობა დატოვა ლუგმაპურის გარეშე, ასე რომ ვთქვათ, რა გაუნადგურა სიმინდი, ლობიო მთელი ნათესები. Stikit მიყენებული ზარალის რეაბილიტაციის ფარგლებში ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტომ პროექტ ნეოს მეშვეობით განახორციელა 200,000 ამერიკული დოლარის ღირებულების მხარდაჭერა სოფლის მეურნეობის სექტორის რეაბილიტაციის მიზნით. Ჩვენ დაგვიკავშირდა USAID-ის წარმომადგენლობა საქართველოში ახალი ეკონომიური შესაძლებლობის ინიციატივა ასეთი, რომელმაც სურვილი გამოთქვა, რომ ეთანამშრომლა ჩვენთან და ჩვენი მოსახლეობისათვის გაეწია დახმარება. Orietas tormetis list decemberši, atas samas otmostats ramde dazaralebul ojaks daurigda, mineralibis complexis gan shemgari, sakwebi blokebida chowder that training ebi. Radgan matiga mukeneba sakartoloshi siakle sarmat. Shedegat agnishnuli danamatebis quebauma upiratesobam, pzisarmoebis otsi procenti, holo hortis producti ulobis at procenti anizer dagamoizu. Vitamin is damatebi tromelits, you side mam. Sachukrat, Mr. Tianis Mosakleobas, Saxon Ladgaiser, the Tueladoba, Sero Mehotusakonishit, Serio Zuli, Sinsulagaketa, the Kidera Tawaria, Chiebi, the Getragata, Mamne Tarbdolashi, Serio Zuli Shedegidado, Razdats, Kidera Kidera Mureva, Ukti, Didmat Lobas, Amis Organizatorebs, Amis Montasa, Pitoni, Usaids at Kauda. Stikit მიყენებული ზარალის რეაბილიტაციის ფარგლებში USAID პროექტ ნეოს მეშვეობით დუშეთსა და თიანეთში მცხოვრებ 1389 ოჯახს დაურიგა საქონლის საკვები ბლოკები და ჩაუტარა ტრეინინგი, რამაც რძის და ხორცის წარმოების მნიშვნელოვანი ზრდა გამოიწვია. Regionში კარტოფილის წარმოების აღდგენის მიზნით USAID 40 ტონამდე A-კლასის სათესლე კარტოფილი გადასცა თიანეთის მუნიციპალიტეტის იმ 1600 ოჯახს, რომელმაც სტიქიის დროს კარტოფილის მოსავლის 50% დაკარგა. Თითოეულ დაზარალებულ ოჯახს 25 კილოგრამი სათესლე კარტოფილი დაურიგდა. Თუ შევწამლით, არც მავთულაჭია ვერ მიეკარება, არც კოლორადოს ხოჭო და სოკოვანი დაავადებებისგან და ვირუსებისგანაც დაცული იქნება. დაავადებული კარტოფილი ბაზარზე არ იყიდება და ამიტომ თქვენი ერთ-ერთი პრობლემა ეს არის, არა მარტო ეს დაავადებები მოსავალს, არა მარტო მოსავალს გიმცირებთ, არამედ ბაზარზეც ვერ გაგაქვთ რა გასაყიდად. თესლს თუ დავამუშავებთ, ეს პრობლემა იქნება მოხსნილი. Კარტოფილი არის საუკეთესო. Ძალიან დაგვეხმარება, ნუ გაჭირებული სოფელია, გაჭირებული სახე ფორმოსა, ეს კარტოფილი ჩვენთვის საარსებო იქნება. ოჯახშიც და ალბათ გასაყიდადაც სარეალიზაციოდაც ვიქნება. სექტემბერ-ოქტომბერში თითეულმა ოჯახმა მოსავლის სახით 250 კილოგრამი კარტოფილი მიიღო. Აი ფაქტია, როგორი კარტოფილი მოსავლის. Ისეთი კარტოფილი არ მახსოვს მე აქ მომეყვანა. გემოც კარგია, მალე სიხარშება. არასეულებრივი კარტოფილი. მოსახლეობაში ძირითადად შემოტანილი იყო დაზარალებულთათვის დასახმარებლად 25-25 კილოგრამი, რამაც შესანიშნავი შედეგი აჩვენა. Гектарზე გადაანგარიშებით 20 ტონასაც და 25-საც და ზოგადად მეტიც.
Штикит миқенебули заралис реабилитациис фарглебши USAID-ин проект Neos мешеобит тянетшим цхоуреб 1600 оджахс гадасца 40000 килограмми сатесле картофели да чаутара тренинги. Шедегат 2013 წლის შემოდგომაზე ბენეფიციარებს 640000 კილოგრამზე მეტი картофелис მოსავლის აღების საშუალება მიეცა. Ბოსტნეულის ჩითილების წარმოების მიზნით სოფელ ბულაჩაურში ნეომ ასევე 600 კვადრატულ მეტრიანი გვირაბის ტიპის სათბური დაამონტაჟა. Სათბურებში წარმოებული 215000 პომიდორის ჩითილი დუშეთის მუნიციპალიტეტში სეტყვისგან დაზარალებულ იმ 300 ოჯახს გადაეცა, რომლებმაც სტიქიის დროს ბოსტნეულის მოსავლის 50%-ზე მეტი დაკარგეს. 58 წლის კაცი ვარ და არავის არ გაუწევია ესეთი დახმარება სოფლის მეურნეობის მხრიდან. და მარტო ამით კი არ დაგვეხმარ. Стикит миқенебули заралис реабилитациис фарглебши неос мер წარმოებული 215000 პომიდორის ჩითილი დაურიგდა 300 ოჯახს. ის შემდეგაც 2013 წლის ზაფხულში ბენეფიციარებმა 187000 კილოგრამზე მეტი პომიდორის მოსავალი მიიღეს. USAID-მ ასევე დააფინანსა წყალდიდობისგან დამცავი ნაპირსამაგრი ნაგებობების რეაბილიტაცია დუშეთის მუნიციპალიტეტის სოფლებში, არაგვისპირი და მაღაროსკარი, რათა სამომავლო წყლის ადიდების შემთხვევაში დაცული იყოს რისკის ქვეშ მყოფი 210-მდე ოჯახი, სასოფლო სამეურნეო კულტურები, სკოლები, სოფლის შიდა გზები და საქართველოს სამხედრო გზატკეცილი. Ამის წინ სანამ გაკეთდებოდა ეს ნაპირსამაგრი, სახლი წაიღო და ვერაფერი ვერ უშველეს და USAID-ის ნეოპროექტმა ააშენა ეს ჯებირი და ძალიან კმაყოფილები ვართ. ეხლა ვეღარ გადმოვარდა აქეთ, ვეღარ გადმოიტანა გზა და ვერაფერი ვერ დაუშავა ვერც სოფელს, ვერც მოსახლეობას. ძალიან კარგი ნაპირსამაგრი ას. Стикиური მოვლენების შედეგების პრევენციისა და 770-მდე ოჯახის სასოფლო სამეურნეო მიწებისა და სოფლის გზების დაცვის მიზნით ნეომ განახორციელა წყალდიდობისგან დამცავი გაბიონების რეაბილიტაცია საქართველოს სამი რეგიონის 10 თემში.